საყვარლობა ადგილია და მოვედით აი ამ ლოკაციაზე. ხოვდით დადიანების სასახლეს. ეს კი გადილების მიზნით ძალიან კარგია. მოდი შევიდეთ ახლა ნახოთ რა ხდება აქ. ესაც ნახოთ აბა რა ხდება და ცოტა ჩქარავიაროთ
ისე კარგი გამოვაფოტოები. აკაც კარგი გამოვა ფოტოები, კარგი იქნება ძალიან. სა ფოტოსესიოთა კლიპისთვისაც აი ეს ადგილი მომეწონა, ეს რამდენიმე ადგილი კარგია. ეს კარგია. კარგი რაღაცებიც გამოჩნდა, მინდა თქვა.